მოგესალმებით ყველას. მომივიდა ზამთარი. იმის დე აი ბოტში ჩამდის. აი ბოტში ჩამდის უკვე თოვლი. აა ბოტები. ბოტში ჩამდის თოვლი მაგის. ამხელა თოვლი. ეი ახლა. ფერმაში უნდა შევიდე, შიგნით ფერმაში. ამიგებ თოვლა ახლა. ფერმაში უნდა შევიდე შიგნით. აა ძმაო თოვლი. ერთი ნახევარი საათი ჯერ გზების და იმის თოვლას მოუნდი ფერმამდე რომ მოვსულიყავი ზოგან ატრიალებს და ზოგან მეტრია ახლა იქ აქ ახლა ზოგადად ერთი 50 სანტიმეტრი არის მაგრამ ზოგან მიფიფქულია აჰა ეი რა და და თოვლია ძმაო დავით თელი თოვლი ჩემთან მოიტანა მარტო ჯო ვერ მოვდივარ მადამდე ვერა ვერ მოვდივარ გაიგე დაიცა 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 და კარები მიგანგლასო აქ კარებს ვერ გააღებ გამო აქ აქ მეტრაზია მაგრამ ეს მიფიფქულია ერთი ნახევარი მეტრაზე ბოტებში ჩამდის თოვლი აო ბიჭო დაიცა დაიცა შემამაძახლო შემამაძახლო დაიცა მივედი აი თოვლი ეს მოტანილი ფიფქია ამ ხელა არის ძალიან დიდია თოვლი ძალიან დიდი არის თოვლი ია ვიცი ყველაფერი მოიტანა. აჰა. აია ზამთარი, მაგრამ ნამეტანი არაფერი არ ვარგა. ეს გავთოვლა. ნამეტანიც არაფერი არ ვარგა. იქაც მაგიდაზეც ტოტოტოტო ჩამივარდა ფეხი. ბიჭო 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 ჩამივარდა ფეხი. აგიდასეთ აგავთოვე აუ ხელა არის თოვლი თოვლი აი ჩვენი თოვლი აჰა გამოვაჩინეთ მო თოვლი არ ვიცი მე სამთარი არ არის, თავი მგონია ციმბირში. რავი, სადღაცას. კანადაში. ხუ. მიყვარს თოვლი, მიყვარს სამთარი. უბრალოდ ძალიან ამეტანი ცუდია.
არ გწავეთ ახლა, აი მივედი სანგრამ. მიყრილი აქვს სულზე, აი ფიფქავს, მოფიფქავს. ეს ახლა ცოტა ნამქერიც აქვს, მაგრამ ბოტში ჩამდის თოვლი რა. კარგად მოთოვა. დალოცვილ მარა. იბეთ ასეთი ზამთარი არ მახსოვს მეც. მე არ გამიგია რა, აქ ყოფილიყო ამ ხელა და ამასეთი. მე არ გამიგია. თქვენთან როგორი ზამთარია, აბა სად სად როგორ თოვს რა, ნაირათოს ერთი. დამიწერეთ კომენტარებში, მაინტერესებს. იბეთ